ცხოვრების ტემპი ძალიან აჩქარებულია. ოჯახი, ბავშვები, მეუღლე, სამსახური. არ ვიცი, დროის უქონლობის გამო ყოველთვის ვერ ხერხდება, რომ კარგად გამოიყურებოდა. Да, მე მიმაჩნია, რომ სილამაზის საწინდარი არის ჯანსაღი, ლამაზი, ბზინავი კაცი. მე ვენდობი ბუნებას და ამიტომაც, როდესაც ვარჩევ სახის მოვლის საშუალებას, აუცილებლად უნდა იყოს ეს ნატურალური პროდუქტი. Ультра эффекты შეიძლება არაჩვეულებრივ პროდუქტებს, რომელიმებსაც თემდე თოფსოფლიოში ბუმია. ეს არის ჩიას თესლი, მუსკატის კაკალი, ბროწეულის მარცვლები და სტრელიციას თესლი. მე პირადად ვიყენებ ультра эффектის დღის და ღამის დამატენიანებას. Мы вендоби бунებას.